გამარჯობა. გამარჯობა. მოგბძანდით. მოვედი ჩემ საყვარელ ადამიანთან. ეკარ. ჩვენ როგორ ვიხარია ხოლმე ყოველთვის. მეძამი ხარია. დაგბძანდით. ჩვენ ვიხარია თქვენი დახვედრა. როგორც ყოველთვის, ეკარ. ძალიან დიდი მადლობა პირველში რომ პირველ რიგში რომ მოხვედით ჩვენთან, მოახერხეთ ამხელა ოჯახის პატრონი ხარია და სულ მუდმივად ხოთიშორის გუში ვსაუბრობდით, რომ სულ რაღაცაი ამ ოჯახის წევრების საქმეების ფერხულში ხარ ჩარგმული, ხო? თავარი როლი მაქვს. ხო, იქ ნანი, იქ შვილები, უკვე შვილიშვილები და ეკ არის აი რაღაცა ღერძი, აი ყველაფრის ესე რომ ტრიალებს შუაში, ხო იცი? აი ეს თავი ხალი. იცი რომ თაობას ესე სენდვიჩსაც ეძახია. თქვენ გრძნობთ ეს იქიდან უფროსი თაობა მშობლის, აქედან შვილების თაობა საკუთარ თავზე უკვე. მე მგონი ახერხებ საკუთარ თავზე ზრუნვას. და მე მგონი ეს ყველა ეს მოგწონთ თან ეს რაღაც თავი ქალის როლიც ხო რაღაცა თქვენი გულის ზრუნვა ახლობლებზე. თორე რო არ იყოს ალბათ ძალიან გამიძნელდებოდა. მოდი გადავიდეთ ნელ-ნელა 13 კითხვაზე და პირველი კითხვა გვაქვს ასეთი, ნუ სტანდარტულად ყოველთვის ასეთია 13 კითხვის პირველი კითხვა და ახასიათეთ თქვენი თაგი ერთი სიტყვით #-ით. სიმშვიდი და თავშეკავებულობა არის ჩემ ხასიათში და ეს მე მომწონს. და ცოტა უხერხულია ჩემ თავზე, მაგრამ თუ ასეთი კითხვა რო თქვენ თქვით. კი, აი ასეთი კითხვა პირდაპირ. გაწონასწორებულიო. ცხოთეშორის წეღანს ჩვენ საგრიმეოში რაღაცებზე ვსაუბრობდით, რაღაც ამბებზე იმის ამისი და ეკავ შემომხედეთ. აი მეო ასეთი ამბებისგან და ყოველთვისო თავსო შორს ვიჭეროთ. აი ამაშია ჩემი გაწონასწორებულობა, რაც გიპასუხო. ხო, არ ბრაზდები, რომ ბრაზდები ადამიანი, მე იქ ავლენს რა. თავის თავს. მიუხედავად ამისა, რომ ოჯახში მაინც ხანდახან ნანი მეუბნებდა შენ ხარ ავი. ჩუმი ავი. ესე იგი ეს არის მე მაინც ჩემში ჩქებს გურული სისხლი და ხანდახან მას უცბად თავფეთქდები, მაგრამ ეს იცის მხოლოდ ჩემმა. ხო, ოდნა, არავინა ეს რჩება ჩემს ახს. ეს არის სიძლიერე, თუმცა როგორც ამბობენ, თვითონ ადამიანისთვის არ არის ადვილი ყველაფერი, ასე ვთქვათ, შიგნით ჩაიკლა. იცი რა, ამას ხო ვერ ეს ბუნებრივად ეს ხდება. ზოგი ტირილი ხო არ შეუძლია ზოგს და სულს და ამბობენ პირიქით, რომ თუ ტირებ უცხო გამოხატო. ხო და, რა ვიცი, ალბათ ეგ ესე. შემდეგი კითხვა, კვლავ სტანდარტული კითხვა გვაქვს. სტილის სიმბოლო ვინ არის თქვენი, როგორც მამაკაცი, ასევე ქალი? აი ძალიან საინტერესოა. უი, სტილის სხვათაშორის სოფი ლორენი. ამ დროს მთელი ჩვენი სტუმრები ვინც აქვს ლიდერობთ. მაგრამ ბოდიში, აი მე მგონი რომ ნანი ბრეგვაძის ეს სტილიც ბოლო პერიოდის ეს არის ეკას კანონმდებლობით, არ ჩარებით ყოველ შემთხვევაში თუ არა? არა, როგორ არის, ჩვენ ყველა ერთმანეთს ნუ ნატალია, ნატალია უფრო ესეთია, თავისი გააქვს ხოლმე. მე უფრო აქ ვარ. ესეთი თავშეკავებული. ხო, თავშეკავებული. ჩვენ გრეტა გარბოც მოგწონთ ხო? გრეტა გარბოც კი, როგორ არა? მარლონ ბრანდოც, მე ვიცი, ვეცაუბრე წინასწარ და ვისახოს წონს. მარლონ ბრანდო ნამდვილად ჩემთვის და მარლონ ბრანდო მე მგონი ბევრი, აი მარი. მიუხედავად მისი პიროვნული ცუდი ხასიათის და ძალიან არ უყვარდათ, რა უცნაურია რა, მაგრამ საოცარი კაცი იყო. აი სილამაზე ეს არა. და როგორ ცუდად სხვათაშორის დაბერდა. ძალიან ცუდად და აი საცოდაო და ტრაგიკული ადამიანი იყო. აშვილები როგორ ცუდად დაამთავრეს ცხოვრება და მოკლედ არ გვინდა ესე სიმბოლო გადასარევი, გადასარევი კაცი. ფაქტი თქვენ შესახებ, რომელიც გააოცებს აი ბევრ ჩვენს ახლა ჩვენს მაყურებელს, თქვენს მსმენელს. ფაქტი არ ვიცი, მაგრამ ვარ ესეთი, რო არ წარმოუდგენიათ, ისეთ საქმეებს ვაკეთებ. მაინც ავიდე რემონტი შემიძლია, მე თვითონ შევღებო, მე თვითონ რაღაცა ყვავილი დავრგო, ჩემ პატარა საყვარელ წვერში, რაც მე ნამდვილად ჩემი ხელებით ვაკეთებ რაღაცებს. ავალ ბაზრობაზე არ შემცხება იქ რაღაცა, რა ვიცი, ყველაფერს ისეც, რაც ერთი შეხედვით შეიძლება უცნაურად ეჩვენებათ, რომ ესეთი გამოჩენილი, ხა მე ჩემ თავს არ ვამბობ, რომ გამოჩენილი, მაგრამ რომ ვიღაც ხო გცნობს და მომღერალი ხარ, ხო, ისინი არ დადიან თითქოს და ასეთ
adgilebshi. Tan kide upro gasaotsari, me kide ragats vitsi, ro ziplainitats gipremia. A, kho, es iqo sharshan tsin. Ara sharshan. Sairmeshi. Mă și mizle tu că mă goni, tu că produsezi. Poți să mă goni în așa o teha masala, să te goni prima. Ca goni să nu ai nici job să vezi. Ai cheie da teha, adres. Da, magari, este cu ni gazre buli că te scoți. Da, min do, da, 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 așa mă Așa e. Ce rămâne ca de rebistui să. Au rugură, ragați, nu ragați, se spune. Ai moment, ci tau, da. O să ne apucăm. Contul ale bine, au fost, eu fiche, are un de mochte, se spune, da, mulia. O, s-a dat de alt subi, ragați, ga, că te scuerze, mocoi bine. O, tot nu, s-a dat. Moșore. Moșore, vite. Mero, ai da, izra, este impeach, m-a spus, ragați, goni, arda, va mă cred, carga. Da, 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 Ai ese tira me, ese care te-a dat am șuit, am am taurat, am am baus, se rocea mă uit. Cum robos e rana. Ca o cum de mod, da, izi mai e. Ai ese ceam ce rindi, uit, i hanjulit. Rogori, de da, da, bebi, a hart, da, ras hoaoba, de duba sa da, bebi, obas, șoris. Sami șuili, o trișuili, șuili, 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 Art gadametebula. Tomas Juli Shulze, ai xav xedav Natali Costa. Tamis Mishvil, ses Natali Koshuli arajuar sheshaus, chuen smaqorobos ses aris. Levani Costa Pupas Shvili da es chemi sami biji ertad, ori Dimitri da Sandro da patara uke Natali Kosi. Da ak 50 tslis gavxti. Sul biciabic, aus șuile șuile. Da, aba, otri șuile șuile, da. Ori bici, nu, Natali, cu erti gami sari, da, o jahșe. Știi, scoi, scamu na teba, e o gogo sa. Ce am putut să? Ki? Ara, ai crovar, ești ca tetka, bași, basti, bubuși, gada, mi-a dat da, vadem, istorie. Și se ti se asa cilo, ovela ce... Ai iubile? Ai ese gava, că te da, ahal, ara, upropat, ara, ar mengoni. Nu, acaris. Ho, Marta Găune, urmăz de hutis. Da, mașină, e o concert, e basti, e bubuștan. E citro burgaver. Te-a o contestă, zambet, nervi, aviro, desat, basti, bubuș concert, e o da merga, gildo, den ragațe, campete. Ale, ce am avut concerte, birogori, ce are, este tipul zustat, pola pe. Are, este tipul are, copil, concert, ze maciuches, va uceri rom, tu când și ghidiat, zaba de vizre, gada, uhadot, așa, nu, că vreți Verți armoi din într-un memo minte. Ce au ieșit? Toți niște scabă specialuri ce vi care? Da, atât bant e bine. Da, da. Ma ta o gând m teli ce mi mego brebit. Uesef trovero costumire bulet mobzandit. Se ce ai tamaș obdi tamaș obs ragat. I crocur tar toben. Ba ușe zustat ise gawa kete. Nani vițo da? Ki rogurare. Mă da, niște tine creativuli ragat să cans fabul da bădem. Da, ce mi bise ora. E cu situație. O șuid disac. Piroli ce mi șuile șuile. Da, isi tăvi panero. Nu se gira bednire. Baro bebia. Ixtis basti povoși. Es ragat magali tizik ne bodal bad. Ba ușe bise sro. Ma e sa tot utsna uri dara standardului. Gadat scotele ba bebia. Asta e interesant. Nicolae, zi-mi, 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 zi Roman, ce mă cumede bași, sul ragați, ahlez, da, ahlez, e bași, da, irat schore bași, da, mi to ai. E sabat, na, de, da, mai sunt modis, na, niska. Nu, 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 n
ai chitar are ceva. Arceba. Absolut. Ai esari imhela magali tiro, albat met genetic urat es gad moment. Ahal gaz deva genetic urat mogd gaz. Ai se moment zule bai, rata ucina uri, romelic armo udgeneli goniat ro, ai imtaoba, șeileva, es ahal gaz de moment, ono, ima sit schedev sragat, asta e scargi. Ca vede nici ere bai. Mașii rodi za tormoz da hutis les iubile, se ca mama la ze ihtis pasti, bubu și s-a interesat, rogori bavșui. Și ne-a spus, da, când mașina a spus, da, șentiton, ești cu ce mi-a spus, da, m-a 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 spus, da, tu ar, manda mai ziri nasunde, tu caro este seara, doar ar vigerebti. Mereu mi-a trebuit să-l țin, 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 ec, ec, am avut șenia, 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 Tavistavot asetim rčeveli rom kavsahci. Ratkma unda, čems profesionalur, aj sim, verastanik, metru se giba ese, ta narazdro sarget kodero ikra keni isa. Čele, sahezivat kodero, kishilo ikra ta armozo nebo da magram. Rata, arg rčeva, aj martla nam dvil sratsku, aj im ragac prazis, ragac asme, aba egeba aka, čac mulova zec ratkma unda. Ogun tez ehla ხვდები რომ ჩემთვის წამადგა როგორ არის ძალიან მნიშვნელა და ვფიქრობ რომ კიდევ წინ მაქვს ბევრი რაღაცეები თუნდაც გამოსასწორებელი ადამიანი არ არსებობს და ხელოვანი რომ არ იხვეწებოდეს და წინ არ მიდიოდეს ამიტომ ეს მე ეს გეზი მაქვს და არც მეშინია და ალბათ ეს სწორია დაი ნანი თქვათ არ გიბიძგებდათ არ გირჩევდათ მუდმივად რომ აი უფრო რაღაცა უფრო გამტანი ყოფილიყავით თუნდაც აი ბავშვობაში რა არა არა აბსოლუტურად არა ან კარიერულად არა არანაირად აი რა ნაწილს შეერეოდა ყველაზე მეტად თქვენ ცხოვრებაში აი არ ვიცი რო გითხოთ რო რატომ ვიცი რომ ჩაცმულობაზე სუ პრობლემები მაქვს ვიცი რა თავის მოვლაზე და უბრალოდ ძალიან სიამოვნებს რომ და ნეწყეს დედა გითხრეს რა მოეწონე კარგი იყავი ის ამიცი ძალიან ვგრძნობ რომ უნდა ეს რომ უნდა ესე იგი მე მემთხოვს რომ შენც უნდა დაანკარგა აი ხალბატონო ნანი ეხლა თუ გვიყურებთ რა საინტერესო იქნება ახლა თქვენ თვითონ რომ მოგვიყვეთ ეს ყველაფერი თქვენ თავზე წამეფიქრე ძალიან ესე იგი ვიცი რომ ელოდებით მაგრამ აი როცა მოგოჩაღდება დედაჩემი მოაუცილებლად ეკა აი ბატონო ჩევებზე არ შემიძლია არ თქვა ერთხელ მასოს რაღაცა ლაპარაკი იყო და ნანი მეკითხე რამე მითხრა რომ ყოველთვისო ჯობიაო რომ შენო ი თანამშრომლო შენზე ნიჭერებთ რომ იმათგან ისწავლო ბევრი რამე და უფრო წინ წახვიდე ვიდრე პირიქით ზოგს ხო აქ რომ აი ამათ შორის ეს პირველი გამოჩნდეს და ის უკან გეკაჩებო აი ნანი ისე სასხვათაშორისოდ ისეთ რაღაცას გეტყვის რომ მე ამას თუ მოუსვენ ამის ის თუ გაქრო აი პირდაპირ რაღაცა მაგალითებით გილაგებს წინ საშეარულო ეს ნატალიასაც ახლა შეეჭიდა საოპერო
dit carieras da e Nataliamac tva turme qoveltvis ik ertertma nu zalen isetma gavlenianma muzikosma utkha ro girchevnia shen gamochte rogorcits khar kho khar da vtkat mgeri ai bevrat upro shen ze magal rangis dadge scenaze da imgero vidre shen ze naklebi amashi araphers ar tsaagebo da am devizitats midis albat chemi shvili Poze tkmili mogoneba ro ra aris tkoni tskhovrebis. Bevri ram aris da ra vitsi romeli gamoupo ar vitsi. Ai rame utsvat iseti rats pirveli mogagondat. Ar maksos gamakhsenet megeba ragatsa. Chven ver ar vitsit. Natalikos pirveli gamoupo. Ah, kho, ai getqvet metken. Mă ვიყავი გერმანიაში, მიუნხენში, სტაც ოპერა, სადაც ნატალიკო ღეროდა. Და მონაწილეობდა ნუ სპექტაკლში. Იყო ბალეტი, ძალიან საინტერესო ანა კარენინა. Და იქ იყო 2-3 არია საოპერო, არ რომანსი უფრო ჩაიკოვსკის რომანსი უნდა ემღერა. Და იქ გამოდიოდა ნატალიკო. Nu e că mezi var gabra, gagi, ce bun. Oh, nu simt și de să dar am dros. Nu simt și de met, o va gada să reu tu ca oi. Oh, nu și nagan, nu tar gaisa. Ai marțile sau țări, gigant stada, zihar, da, e ca picrub, ai ac. Este casa gijebel sau opero teaci. Agața, ara mi s-a arătat un brat cu zivar. Ce mi-e gobari, o ce mi-a nertat, m-a gram, nu vii, avi ai gag, arvit, ragit, hra. Oda, გამოვიდა ნატალია, რა დამემართა, იცი, ცუდად გავხდი. Ai შინაგანი, ai ბედნიერები. Ეს იყო მაინც დაძაბულობა და ბედნიერება და ხო, ai ეს დიდი საჩუქარია ჩემი ნატალია. Და გიხედავთ, რა რაღაც იყო. Ძალიან იქ სხვათა შორის ai განსაკუთრებულად რაღაცა თაობამ და მოხუცებულები დადიან მოწესრიგებულად იმ რაღაცა რო ამოიღო ან გადაელაპარაკო შეიძლება არც ჩაგარტყან ხელში გითხარ რომ ცოტა ეხლა ჭკვიანად მოწესიერად მოიგეთი მე ძალიან წესერად ვიქცეოდი იმიტომ რომ გაგიჟებული ვიყავით ან ნატალიას ასე რომ უსმენდი და როდესაც უკვე ბოლო აპლოდისმენტები იყო ძალიან რო გამოვიდა დიდი ტაში იყო და ეს ქალი შემომხედა რა კარგია და მე ვერ მოვითი მე ვთხარი ესი ქალი შეიძლება ისე გაგიჟდა მაკოცე იმ გამო რა კარგი შვილი ყოლია დაუკრათ შენ ტაში ნატალიკოს მოვიკითხავთ წარმატებას უსურვებ აი როგორ ისტორია მოყვება ძალიან ძალიან შემართლებით Și de data asta bevri bevri cărgit crili mogoneba. Da. Eca rom ar qopili qavi momgherali vin iknebodi. Kho, vin iknebodi albat mains matematikosi iknebodi tkoda. Mamis ver vitqida. Metsner mushaki, kho, ara ar gamovidoda chemga. Albat mains humanitari da universitetshi ganikhileboda, imtoro ra iqo, itsi mevstavlobdi musikalur nichert atletshi, sadats რატკმა უნდა იქ ყველა მოწაფე და ვინც სწავლობდა ყველა კარგი იყო თითქმის მაგრამ ოდენიმე შეიძლება გამორეულიყო რომ აი არ წავიდო და ამ ხაზით და ყველა უნდა ჩაებარებინა ყველას უნდა ჩაებარებინა კონსერვატორიაში მაგრამ მე რაღაცა ხელის პრობლემა მქონდა მე ჩემი გადასარევი პედაგოგი გარდაიცვალა ძალიან კარგი ჩუტამ გალობლიშვილი იყო ასეთი და მე ესე იგი დავდექით რაღაც წინა ოღონდ ესე იგი მე უნდა თავიდან დაიყენებია ხელი და ლია გოგაძე გადასარევი აი დღემდე გიჟდებ ძალიან კაი მუსიკოსია და პედაგოგი მაე კანკავას დედა ასე რომ იმას მან მე გადამარჩინა იმიტომ რომ მე თავიდან დავიწყე ხელის დაყენება ხო იმიტომ რომ იქ იყო მე როკაში უკვე რაღაც ისე შოპენ უნდა დამეკრა რომელიც იმ აპარატით მე ამ ხელის აპარატით არ გამომივიდა და მე მახსოვს ერთი წელი მუშაობდი აი მარტო ამაზე და ესე გადავწყვიტე თუ გამოვიდოდა და მე გავაგრძელებდი ამ გზას თუ არა და წავიდოდი ფრანგულს მასწავლიდნენ მაინც ვერ ვიქნებოდი ჰუმანიტარი ხომ მე ამ უნივერსიტეტში ჩავბარებდი არ ვიქნებოდი კარგი დიასახლისი რომელიც კარაფერი ამაში ამაში არ არის რომანტიკოსი ხარ ხო რაღაცა გემრიელ კერძებს რო აკეთებს ვისიც და ამ ყოფრის მიღმა ეკა რომანტიკოსია თუ რეალისტი რეალისტი მაინც
Ragazas, vitreb facereb, mere argamum, de sunt idei, bima gadasare. Ai, ce da, vitreb, zalian. Ma cram ragazebi, sogi, tu mi, tu bolote gau, care gamum, de. Da, naho, tahla, bolopotom, ragaz, telefon, și ei cam am alazis, șef, hei, tot, da, gavicot. Ce zori, hon, telefon. Ai? Si medea meri de băi, de de ce m-a rulat paragraf, m-a grăbit, mart la șoki, o, eva stuis, tuitonim, eministuis, mi-a dorit să le azerbaidjeneli, sac ma od popularului, mombrerali, da, unda, espiro, iti trai ra unda muhtari, o, buba standardat unda e mrera. Avile biscoera, ne, buba, aset cu m-am dilat tuitiro, este ultimatum, e oro, tu cartul la timgrerev, smeiertat, imgrerev, emita. Da, buba sam tu harot sa im zustat esronda mohtare kot avi dam tschore bidan da asrem ragatsa nani chai natsla kargi imjor imdenats nani da asotsirdebian buba da nani zan akhloblebat da tan ai es sambavi mohta magram titon fakti me ro ikviqavi gamootsa im silamazem im ragatsa qela estetikam ragatsa im atmosferom rats atmosfero sadats iqavi zureshe varnadzestan romelmats ai es fantastiuri kedeli gaučirdeboda kho saotsari shekvna simgherats fikrop rom zalian icit rogori am mokhteba gulze moklet velodebit ar gamosula es klipi rogots cher ara velodebit simgheras klips velodebit kalbato nanis chventan eteshi akcentilas modi kitkhavt didi siqvarulit qola eka urmesi madloba ro moitsale gamonakhedro da mokhodi chventan fikrop basi amovne chra chveni maqurebeli eti 13 kitkhos kit davamatebdi magram ras izam asetia chveni gadatsemis pirdapir eteis format